ვნახოთ რა გვარი სიურპრიზია მოსალოდნელი თქვენს ცხოვრებაში, მოგესალმებით უფასებო. ვნახოთ როგორი სიურპრიზია თქვენს ცხოვრებაში მოსალოდნელი, ვინ ხართ თქვენ? ვინ ხართ თქვენ? როგორი გამცემი ხართ მეგობრებო? მებრძოლე გამცემი. თუ ადრე თქვენ საზოგადოება თქვენზე, თუ ადრე საზოგადოების აზრები გაინტერესებდა, დიდ გავლენას ახდენდა თქვენზე ეს საზოგადოება ადრე, ახლა ასე ნამდვილად არ ხართ, ნაკლებად გადარდებთ. რას ფიქრობენ სხვები, რას ამბობენ სხვები, თქვენ ხართ ადამიანი პერსპექტიული. თქვენი ცხოვრება ამ ეტაპზე მთლიანად გაკმაყოფილებთ, როგორც ჩანს. ან ძალიან, ძალიან ბევრი სიურპრიზია მოსალოდნელი თქვენს ცხოვრებაში, თქვენი სიგნიფიკაცია სამსჯავრო. თქვენ გამცემი ადამიანი ხართ, კვდებით ძლიერი, ანუ აქ თუ აქ გებრძვიან, ბევრი ადამიანი გებრძვის, მაგრამ ვერ გერევათ. ვერც ერთი. ვერც ერთი ვერც მოგერია. თქვენ ხართ 10 პენტაკლი. ადამიანი ძალიან დადებითი, ადამიანი ძალიან ბედნიერი, შინაგანი ბედნიერება გაქვთ. ქმედებები მხოლოდ დადებითი გაქვთ, მეგობრებო, ძალიან პოზიტიური აზროვნებაა და თვისებები გაქვთ. ისეთი, აი, ბევრ ადამიანს არა აქვს ისეთი თვისება, ძალიან გამცემი ხართ, ხვდებით? ძალიან დადებითი და მფარველები ხართ სხვების. ტოქსიკური არა ხართ აბსოლუტურად. სიურპრიზია, რომელიც მოსალოდნელია, შევხედოთ. როგორი სიურპრიზია მოსალოდნელი? რაზეც დიდ ხანს ოცნებობთ, რაზეც ოცნებობს ადამიანი, მიჩვენებს. ეს სიურპრიზი უკვე გზაშია, მოდის თქვენთან. სიურპრიზი, რომელიც ახალ მიმართულებას გაჩვენებთ ბევრთან. თქვენს განწყობას შეცვლის, უფრო მშვიდი და იმედიანი გახდებით. ეს სიურპრიზი მოდიოდა ნელა-ნელა თქვენამდე. თითქოს მზადდებოდა, ხვდებით? და ახლა უკვე რეალურად უნდა გამოვლინდეს, უნდა გაგახაროს რეალურად ამ სიურპრიზმა ძალიან, ძალიან დიდი ტვირთის შემდეგ. ბედნიერება მოაქვს ამ სიურპრიზს თქვენთვის, 10 თასია, ძვირფასებო. ახალი გზა, ახალი იმედები, ახალი არჩევანი მოაქვს. ფანტასტიკური სიურპრიზია. ძალიან დიდი ბრძოლის შემდეგ ახალი შანსები, ფინანსური სიურპრიზია, ან ფინანსურია, ან ქაღალდები. შესაძლოა ქაღალდიც იყოს, კომუნიკაცია, საუბრები, გადაწყვეტილება, ყიდვა-გაყიდვები, შესაძლოა საჩუქარიც. ძალიან დიდი სიურპრიზია მოსალოდნელი. სასიხარულო სიურპრიზია ბრძოლის შემდეგ სიურპრიზია. ეს სიურპრიზი თქვენამდე აქამდეც უნდა მოსულიყო, სხვათა შორის თქვენ ამისათვის ძალიან ბევრი იბრძოლეთ. ამისათვის თქვენ გადალახეთ მილიონი პრობლემა, ხვდებით? ძალიან ბედნიერი იქნებით, ძალიან მაგარი რაღაცა გელოდებათ. სადღაც მოწვევა, საუბრები, ახალი შესაძლებლობა, სიურპრიზი შეიძლება იყოს საბუთებთან მიმართებაში, პირადშიც შეიძლება იყოს ეს სიურპრიზი. ენერგეტიკული სიურპრიზია, ძალიან გაგიხარდებათ, მოლოდინი იყო ამ სიურპრიზის, ელოდებოდით. აი როგორია, იცით, უფრო ემოციურ კმაყოფილებას მოგიტანთ, ვიდრე მხოლოდ მატერიალურს. ენერგეტიკულია რაღაცნაირად ეს სიურპრიზიც. მოლოდინებს გადააჭარბებს ძვირფასებო. თქვენ ელოდებოდით ამ სიურპრიზს. ძალიან მალე უნდა მოვიდეს. ძალიან მალე გჩუქნის სამყარო ამ სიურპრიზს მოულოდნელად. მაგრამ იცით რაც არის. ელოდებოდით ამ სიურპრიზს, ელოდებოდით თქვენ. ვერ გაჩვენებთ არქანებს, ვარსკვლავში ხართ. აქ განდეგილიდან გამოსვლაც ჩანს ძალიან დიდი ბრძოლის შემდეგ. აღნიშნავთ ამ სიურპრიზს სხვათა შორის.. ძალიან კარგი დადებითი მოვლენებია მოსალოდნელი თქვენს ცხოვრებაში. წარმატებები.